Sportul ministrul Gorșii imqopeboda saministros inițiativit khalakshi Guramishvilis kuchaze damontajda specialuri savarisho trenajorebi, ritats kargi amedis shemtkhovashi shezguduli shezlobis khone pirebits isargebleben. Analogiuri trenajorebi sakartvelos 9 khalakshi daidga. Ეს არის მარტივი მოწყობილობა სავარჯიშო, რომელიც ხელს უწყობს ადამიანების ფიზიკურად ჩამოყალიბებას, ამას არ ჭირდება არც მწვლელები, ეს არის ინდივიდუალურად გაკაჟების ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ძალიან პოპულარულია მთელ მსოფლიოში და მე ვფიქრობ ასეთი ფორმის ჩვენთან დანერგვას ხელშეუწყობს სწორედ ჯანმრთელი ცხოვრების წესის დანერგვას.